სოფია ბზეკალავა ასტროლოგიის რედაქტორი გვსტუმრობს. დილომ შიდობისა, სოფია. დილომ შიდობისა, მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. დღეს ემიგრაციაზე, ასე ვთქვათ. ზოდიაქოს ნიშნები და ემიგრაცია. ხო, და რა ვის უყვადილდება და ვის უჭირს ემიგრაციაში ყოფნა, ხო? მე მგონი ეს საინტერესო თემაა ჩემთვის, მაგრამ ცოტა ესე ზოგადად რო გავშალოთ, პრინციპში ემიგრაცია მხოლოდ ესე ვთქვათ, არის გულისხმობა ის, რომ ვთქვათ, ქვეყნიდან ქვეყანაში და საკუთარი ქვეყანა დატოვოს ადამიანმა. ეს არის ზოგადად იმ თემაზე საუბარიც, ესე ვთქვათ, მოგვიწევს ვის რამდენად უფრო ძლიერად გააჩნია მიჯერჭულობა საკუთარი ოჯახის მიმართ. იმიტომ რომ არიან ზოდიაქოს ნიშნები, რომლებსაც არ აქვთ კონკრეტულად ესეთი ძაფრი მიჯერჭულობა ნათესავების, ვთქვათ, და ოჯახური, ესე ვთქვათ, კერის მიმართ. შესაბამისად, მათთვის უფრო მარტივია ემიგრაციაში თუნდაც ცხოვრება. ზოგიერთთვის პირიქით, ჰაერივით აუცილებელიც კი ხშირ შემთხვევაში. და ესეთი ნიშნებიც არსებობენ, მაგალითად, თვისთვისაც უცხოეთში წასვლა და იქ ცხოვრება საკუთარი ძალების რეალიზაციისთვის, საკუთარი თავის რეალიზაციისთვის უკეთესია, ვიდრე მაგალითად საკუთარ ოჯახში ქვეყანაში ცხოვრება. მოდი დავიწყოთ ეს ყველაზე მოხეტიალი ნიშნებით. დავიწყოთ. პირველ რიგში მხრივ უნდა აღვნიშნო მშვილდოსანი, იმიტომ რომ ზოგადად მშვილდოსნი ზოდიაქო მართავს მოგზაურობის თემას, ცნობიერების გაფართოვების თემას. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი მშვილდოსანი, თუ კითხვენ ის მშვილდოსნებს, არის ბუნებით ბოშა და მოხეტიალე. მას ძალიან უყვარს ზოგადად მოგზაურობა. ეს არ არის ხალხი, რომელსაც ვთქვათ, სახში ჯდომა მოსწონს. ძალიან იშვიათად შეხვდებით ყოველ შემთხვევაში მსგავს ტიპის მშვილდოსანს, თუმცა არსებობს გამონაკლისები, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს აუცილებლად იქნება ნიშნის ატიპური წარმომადგენელი. მშვილდოსნები ყოველთვის მიუტვიან უცხოეთისკენ, მათ ყოველთვის მოსწონთ ყველაფერი შორეული, ყველაფერი უცხო, ყველაფერი ისეთი, რაც ვთქვათ, ტრადიციებია. მხლად მასაც ვერ ვიტყვით, უბრალოდ მათ განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, ინტერესი ამოძრავებთ, გაიგონ რა ხდება იქეთ შორს. მშვილდოსნის სიმბოლოს თუ დააკვირდებით, კენტავრი გახლავთ მშვილდოსნის სიმბოლო, რომელსაც ხელთ უყრია მშვილდოს არის და მუდმივად ეძებს რაიმე ახალ საკაპელოს, ახალ მიზანს. ამიტომ მშვილდოსნისთვის არა თუ ერთ ქვეყანაში ემიგრაცია, რამოდენიმე ქვეყანაში თქვა პერიოდულად ცხოვრებაც მისაღებია და სხვათა შორის ძალიან დიდი ნაწილი მშვილდოსნები სწორედ ასეთ იქცევა. ისინი წლების მანძილზე ცხოვრობენ უცხოეთში, სხვადასხვა ქვეყნებში. ზოგიერთი მათგანი ბრუნდება, რა თქმა უნდა, საკუთარ სამშობლოში, მაგრამ არის ისეთი ფაქტებიც, როდესაც არ ბრუნდებიან, ძალიან კარგად ცდილობენ უცხოეთში თავს, ხშირად ქორწინდებიან ასევე უცხოელებზე. სხვათა შორის შესაძლებელია არ წავიდეს მშვილდოსანი ქვეყნის საზღვრებს გარეთ, მაგრამ პარტნიორი ყავდეს უცხოელი, არც არ არის გამორიცხული, ძალიან ხშირი შემთხვევებია ხოლმე. ამის რაც შეეხება კიდევ რამოდენიმე ნიშანს, რომელსაც უფრო მარტივად, ესე ვთქვათ, გამოზდის ემიგრაციაში ცხოვრება და არ უჩვენ ყოველ შემთხვევაში საკუთარი ქვეყნის დატოვება, ეს გახლავთ ტყუპი. ტყუპი და პრინციპში მარწყულიც. ჰაერისტიკის წარმომადგენლები ზოგადად არ გამოირჩევიან ძალიან დიდი მიჯაჭულობით საკუთარი ოჯახის და ფესვების მიმართ. ტყუპის და მარწყულის შემთხვევაში ორივე ნიშანს ძალიან დიდი მიდრეკილება აქვს და ის ინტერესი გააჩნია მრავალფეროვნებისკენ. აქედან გამომდინარე, ისინი ერთფეროვანი ცხოვრება თუ კი აქვთ, ძალიან მალე იწყენენ ხოლმე და შესაბამისად უცხოეთში წასვლა, თქვა და თუნდაც ემიგრაცია მათთვის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მეთოდია იმისთვის, რომ თვალსაწიერი გაიფართოვონ და სიტუაცია შეიცვალონ. კიდევ რამდენიმე ნიშანზე შეიძლება პრინციპში ვილაპარაკოთ, რომელსაც უფრო მეტნაკლებად უჭირს, თქვა, ან არ უჭირს საზღვარგარეთ ყოფნა. ვერძიც სხვათა შორის საკმაოდ კარგად ეგუება ქვეყნის ფარგლებს გარეთ ცხოვრებას, მაგრამ ვერძის შემთხვევაში ცოტა სხვა მომენტი გვაქვს. ვერძს ზოგადად მოსწონს სიძნელეების გადალახვა. აქედან გამომდინარე, ემიგრაციაში ცხოვრება და ზოგადად სხვა ქვეყანაში თავის დამკვიდრება ერთ-ერთი გამოწვევაა, რა თქმა უნდა, ამიტომ შენ რა მოახერხებს თავი გაართოს და მორიელი მინდა გითხრათ, მაგრამ მორიელებთან ცოტა საინტერესო სპეციფიკას ვაკვირდებით. ძალიან ბევრი მორიელი არალეგალურად იმყოფება ხშირ შემთხვევაში. მოსწონთ ეს არალეგალობა? იცით რა არის მორიელი? არის თავგადასავლები მოსწონთ. ზოგადად არის ნიშანი, რომელსაც საერთოდ უყვარს ყველაფრის გასაიდუმლოება და დამალვა. ისინი ხშირად ჩარეული არიან სხვადასხვა ტიპის მაქინაციებში, რომელიც
ხშირად ითვალისწინებს, რომ ქვეყნიდან მიგაზლებს ხალხიდან არალეგალურად. ამიტომ ძალიან ბევრი მორიელი იმყოფება ხოლმე არალეგალურად, ვთქვათ, ემიგრაციაში, ეს ძალიან დიდი ოდენობა არის ხშირ შემთხვევაში. მე როგორც ეს ატიპიური ნიშანი ვარ, არც ლეგალურად და არც არალეგალურად არ ვაპირებ წასვლას. მორიელს არ უჭირს ზოგადად ემიგრაციაში ყოფნა, მას რაც უფრო მეტია სირთულე, მსგავსად ვერძისა, მით უფრო ძლიერდება მისი, ასე ვთქვათ, სასიცოცხლო პოტენციალი, აქედან გამომდინარე, არც მორიელის შემთხვევაში პრინციპში არ არის პრობლემა ემიგრაციაში ყოფნის დროს. განსაკუთრებით რომელი ნიშნები ვერ ეგუებიან ემიგრაციას და კონკრეტდებით, თევზებზე მეტად კირჩხიბს უჭირს. კირჩხიბისთვის ფაქტიურად კირჩხიბი ძალიან სენტიმენტალურია და ალბათ მაგიტომ დეპრესიის და ნერვოზის ტალფასია. ერთადერთი ვარიანტი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ, ვთქვათ, კირჩხიბი ხა შეიძლება იყოს კარგად ემიგრაციაში, თუ კი ის ემიგრაციაში მიდის თავის ოჯახთან ერთად. მარტო წასვლის შემთხვევაში პრინციპში ისინი იშვიათად მიდიან, თუ მაინც აიძულებ თქვათ პირობები რომ თქვათ წავიდნენ, ისინი მალე ბრუნდებიან და ზოგადად ძალიან რთულად გადააქვთ ემიგრაციაში ყოფნა. ისინი ძალიან ხშირად ავადდებიან ხოლმე უცხო ქვეყანაში, უჭირთ ზოგადად ადაპტაცია და შეგუება. აქედან გამომდინარე პრინციპში კირჩხიბი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი პატრიოტი ნიშანია, ზოგადად ისინი მაინც ყოველთვის ბრუნდებიან ხოლმე იქ სადაც დაიბადნენ. თუნდაც ოჯახთან ერთად წავიდნენ, ანუ მათთვის მნიშვნელოვანია თავად ის მომენტი, ეს თქვა, ფესვებთან ბრუნდებიან ყოველთვის. არანაკლებ დიდი პატივისცემელია საკუთარი ფესვების ტრადიციების თხისკაც. და თხისკისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ოჯახთან ერთად ყოფნა. აქედან გამომდინარე, არც თხისკისთვის არ არის მაინც და მაინც მისაღები საზღვარგარეთ ყოფნა, მაგრამ თხისკა ძალიან ამტანი ნიშანია. აქედან გამომდინარე, მას ძალა შესწევს, რომ ემიგრაციაში თავი გაართოს, თქვა, სირთულეებს. და ძალიან უჭირს ასევე ემიგრაციაში ყოფნა კუროს. კუროს ზოგადად უჭირს მიჩვეული ადგილის შეცვლა. აქედან გამომდინარე, ის სადაც დაიბადა და გაიზარდა, ის არის მისთვის შეჩეული ადგილი. ზოგადად მიჩვეული მდგომარეობის შეცვლა უჭირს. კი ბატონო, თუმცა თუ კი ასე ვთქვათ, მას აქვს კარგი პირობები და მეტნაკლად კომფორტული გარემო შეექმნება, ვთქვათ, ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ის მიეჩვია იქ ყოფნას, შემდეგ უკვე დაბრუნება შევა გაუჭირდეს. აქედან გამომდინარე, კუროსთან ცოტა სხვა მომენტი მუშაობს, ანუ კირჩხიბი თუ პატრიოტია და აქედან გამომდინარე უჭირს ემიგრაციაში გაძლება, კუროს შემთხვევაში უბრალოდ მიჩვეულის მომენტია მიუჩვეო. ამიტომ კუროს თუ აქვს კომფორტული გარემო, ის ძალიან კარგად გაძლებს საზღვრებს გარეთ. თევზები ახსენეთ პრინციპში, ქალწულები. თევზებისთვის და ქალწულისთვის აი შესაძლოა იყოს უბრალოდ ნეიტრალური სიტუაცია. ორივე შემთხვევაში ძალიან დიდ როლს თამაშობს კომფორტული გარემო. თუ კი ისინი არ ხვდებიან სტრესულ გარემოში, შესაძლებელსაც მათ ძალიან კარგად შეუძლიათ ემიგრაციაში გადასვლა. უბრალოდ ქალწულებს ურჩიოთ, რომ დაეტიონ იქ სადაც არის. ქალწულისთვის ერთვის მომად ვერ ვიტყვით კონკრეტულად, თქვათ, რომელ ქვეყანაში ჯობია ყოფნა, იმიტომ რომ არსებობს პირადი ასტროლოგიური რუკა, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია კონკრეტულ ინდივიდს, მაგალითად, ქვეყნის ფარგლებს გარეთ ელოდეს გარკვეული საფრთხე და ზოგიერთისთვის კიდევ პირიქით გამოვლენა. დიდი წარმატება შესაძლოა ელოდეს, ამიტომ ესე ცოტა რთულია ჩვენ ზოგად სტატისტიკაზე. ასე რომ თავარი გარისკვა შეგეძლოთ, თუმცა გაითვალისწინეთ ასტროლოგის რჩევებით. სოფია, როგორი კვირა გველის? მარტის მეორე კვირა, მე მგონი, ხო თუ მესამე უკვე? როგორი იქნება? საკმაოდ რთული კვირა გველის. მესამე კვირა გველის. რამოდენიმე სიტყვით კარგი იქნება, თუ კი ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს ჩავყენებთ საქმის კურსში, იმიტომ რომ ასტროლოგიური გადმოსახედიდან და ზოგადადაც მნიშვნელოვანი მოვლენები წინაშე ვდგებით მალე. გვეახლოვდება ორი დაბნელება, რომელიც საკმაოდ კრიტიკულ, კრიზისულ, ასე ვთქვათ, პერიოდებად მოიაზრება ასტროლოგიაში. პრინციპში ნებისმიერი ჩვენგანი საკუთარ, ასე ვთქვათ, თავზეც გამოდის ამას, ანუ ემოციურ კუთხით გულისხმობ ძირითად შემთხვევაში. აი, სოფია, უკაცრავად მაყურებელმა დარეკა სასტორი არ უხსენებიო და იქნებ უთხრათ სასწრაფოდ, სანამ კვირას მიმოვიხილა. სასტორისთვისაც პრინციპში ნეიტრალურია, უბრალოდ სასტორები ძალიან ხშირად ქვეყნის ფარგლებს გარეთ ქორწინების, ასე ვთქვათ, ქორწინებიდან გამომდინარე მიდიან, ისინი ხშირ შემთხვევაში პარტნიორთან ერთად მიემგზავრებიან მარტო ნაკლებად. ძალიან ხშირად ხდება ასევე რომ უცხოელი პარტნიორი. ანუ მათაც ურჩევნით ოჯახურ გარემოში. მათაც ფაქტობრივად შორის საზღვარგარეთ ეს თემა ძალიან ხშირად არის დაკავშირებული პარტნიორობასთან. ეს შეიძლება იყოს ქორწინების პარტნიორი, შეიძლება იყოს ბიზნეს პარტნიორი. აქედან გამომდინარე პარტნიორების თემა თუ კი ჩართულია, ასე რომ პარტნიორთან ერთად წაბრძანდით საზღვარგარეთ თუ აპირებს გასვლას. მომდენო კვირა მიმოვიხილოთ და დავემშვიდობოთ მაყურებელს. ორივე სიტყვით რომ ვთქვათ, მაინც და მაინც ვთქვათ, ნეგატიური ინფორმაციის გაცემა არ მსურს, მაგრამ გასასრულია თუ იქნებით გაფრთხილებული და შესაბამისად შეიარაღებულიც. 20 მარტს
იქნება მზის სრული დაბნელება. ზუსტად ერთ კვირაში. დიახ, ზუსტად ერთ კვირაში, საკმაოდ კრიტიკულ გრადუსზე ბნელდება მზე, ეს იშვიათი მოვლენაა, მე დაკითხეთ, იმიტომ რომ არის ნახევრად ნაწილობრივი და ამჯერად ჩვენ სრულ დაბნელებასთან გვაქვს საქმე. გრადუსის მიხედვით ეს არის საკმაოდ რთული გრადუსი, თევზების ბოლო გრადუსი გახლავთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგადად ყველა დაბნელებისას სასურველია მოვერიდოთ აგრესიას. თუმცა კონფლიქტური ფონი და ზოგადად აგრესია, აგრესიული ფონი საზოგადოებაში იქნება ძალიან მომატებული. ზოგადად დაბნელებები იწვევს ემოციების მომატებას. თუ ადამიანი ზოგადად თვითონაც ემოციურია, მას ძალიან უჭირს უკვე საკუთარი ემოციების და საკუთარი ეს ვთქვათ აგრესიის მართვა. ამასთან ერთად ეს არის დღე, როდესაც ხშირ შემთხვევაში საფუძველი ედება რაიმე ფატალური ტიპის მოვლენებს. აქედან გამომდინარე, მე აბსოლუტურად ყველას მინდა გირჩეთ, მაქსიმალური სიმშვიდით გაატაროთ დღე 20 მარტი. უახლოესი 2 დღე, 2-3 დღე მაინც პლუს მინუს, იმიტომ რომ გარკვეული ეს ვთქვათ ენერგეტიკა შენერჩუნდება და ასევე მინდა ვთქვა, რომ მომატებული იქნება ჯანმრთელობის პრობლემები, ძირითადად ეს ეხება წნევა, ანუ წნევის ცვალებადობას. და ასევე მაქსიმალური სიფრთხილე გამოიჩინა ადამიანებმა, ვისაც გარკვეულწად გულის პრობლემები აწუხებს. აი ეს შემიძლია უბრალოდ ვთქვათ, რომ გაითვალისწინოთ, კარგი იქნება. დიდი მადლობა სოფია, უახლოესი დღეების განმავლობაში გაუფრთხილდით საკუთარ თავს და გაუფრთხილდით საყვარელ ადამიანებს, რაც მთავარია. სოფია ბზეკალავა, ასტროლოგი ჯის რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ საუბრობდით ემიგრაციასა და ზოდიაქოს ნიშნებზე.